Durish შემთხვევა გორში სასჯელაღსრულების დეპარტამენტის თანამშრომელმა თავი მოიკლა. 39 წლის გიორგი ოქროპირიძე გარდაცვლილი საკუთარი სახლის სარდაფში ნახეს. Უცნობია თუ რა გახდა თვითმკვლელობის მიზეზი. Აღძრულია სისხლის სამართლის საქმე, მიმდინარეობს გამოძიება. Ოჯახში არაფერი პრობლემა არაფერი და არავინ არაფერი არ იცის რა იქნა რატო გააკეთა და რისთვის მოხდა და საჯავახსრულების დეპარტამენტში. Ოშერ ნაპარა სამსახურში. Ა, ვერაფერს ვერ გეტყვით.